ხიდი მაგ გაკეთებული ამ პოლიციგანა მაგ ზუსტად ხიდი გაკეთებული. ხიდი, რომელიც გიორგი ქურთაულის სახლის კარსა და საძინებელს აკავშირებს, ერთდროს სამზარეულოს იატაკი იყო. საცხოვრებელი კორპუსის საძირკველში მიწისქვეშა წყლების მუდმივმადინებამ იატაკი და კედლები დააზიანა და სახლში ამჟამად ნესტის გაუსაძლისი სუნი და ანტისანიტარია. Корпусის მცხოვრებლები შენობის ზედა სართულზე გაჩენილ ბზარებსაც საძირკვლის დაზიანებით ხსნიან. Ისპალერი თუ ფარავს, ხოლმე ისპალერი მოგვიჯო. გაბზარულია მთლიანად. Ну, ეს იყო ის. მიწისქვეშა წყლები, რომ თბილისის ერთ-ერთ მთავარ პრობლემად რჩება, სპეციალისტებიც ადასტურებენ და ამ წყლების მონიტორინგის არარსებობაზე საუბრობენ. Там ваш сад супоховит, сейчас გამოირჩება თავისი მიწისქვეშა დინებებით და ზედაპირული დინებებით. Одесац აქვს შრალი ხევები იყო. დღეს ეს შრალი ხევები ქუჩებად წარმოგვიდგება. შესაბამისად, ქალაქის განვითარებამ დაიწყო ინტენსიური მსვლელობა, რამაც გამოიწვია ესე ვთქვათ არასწორი დაგეგმვა. ქაოტური მშენებლობები არარსებობს მონიტორინგი, ან სუსტი არის თუ არსებობს. გასული წლის სექტემბერში თბილისის საკრებულომ 2015-2020 წლების გარემოს დაცვითი სტრატეგია დაამტკიცა. დოკუმენტი მერიის ეკოლოგიისა და გამწვანების სამსახურმა სახელმწიფო და არასამთავრობო სექტორთან ერთად მოამზადა და მასში ერთ-ერთ პრობლემად თბილისის მიწისქვეშა წყლებზე ინფორმაციის არ ქონა და მონიტორინგის არარსებობა დასახელდა. თუმცა სტრატეგიის დაამტკიცებიდან 8 თვის შემდეგ მერიაში განმარტავენ, რომ დედაქალაქში გრუნტის წყლების სისტემური შესწავლა და ეგრეთ წოდებული წითელი წერტილების მონიშნა ამ დრომდე არ მომხდარა. მონიტორინგს მიწისქვეშა წყლების, ესე როგორც ზედაპირული წყლების ახორციელებს გარემოს ეროვნული სააგენტო ჩვენთან თანამშრომლობით. თუმცა სამწუხაროდ დღეს თბილისის ეკოლოგიის და გამწვანების საქალაქო სამსახურის ფუნქციებში ესე ცალსახად გაწერილი არ აქვს მიწისქვეშა წყლების არც მონიტორინგი, არც სარგებლობის გეგმა. სტრატეგიაში ხაზგასმულია, რომ დამატებით გაკეთდეს კვლევები, რათა გამოყენებული იქნას ეს რესურსები სწორად და რაციონალურად. ამიტომ ამ საკითხებზე ჩვენი სამსახურები ინტენსიურად მუშაობენ გარემოს დაცვის სამინისტროს შესაბამისი სააგენტოებთან ერთად. ამ დრომდე შეუსწავლელი რჩება დედაქალაქის მიწისქვეშა კომუნიკაციები და ბუნებრივი დინებები, ასევე საკანალიზაციო და სანიაღვრე სისტემების მდგომარეობა. თბილისის ერთ-ერთ დახურულ მიწისქვეშა დინებას ვარაზისხევიც მიეკუთვნება. ვერეს ერთ-ერთი დიდი შენაკადი ბეტონის სადინარში გასული საუკუნის 50-იან წლებში მოაქციეს და 1990 წლის შემდეგ თბილისის სხვა მიწისქვეშა დინებებთან ერთად ვარაზისხევის ქვაფენილის ქვეშ განთავსებული სადინარის მდგომარეობაც შეუსწავლელია.